კონკრეტულად მიმართულება ამ ფეხის მიმართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დარტყმას იღებს ამ შემთხვევაში, მას მთელი აქცენტი ყურადღება აქვს გადატანილი ფეხზე, რომ როგორმე პატეს ჩაიყოლოს მოწინააღმდეგეს. აი ახლა მოახერხა კლავ. მოახერხა, მაგრამ ეს არ ვიცი ჯერჯერობით როგორ მიცვათ, მაინც იმდენი დარტყმა აქვს უკვე მას გატარებული, რომ შეიძლება ცოტა ხანში გაუჭირდეს მას ორთაბრძოლის გაგრძელება. ახლა საინტერესოა ბატონო მერე როგორ ჩაატარებს ბოლოსთვის ამ თუ მეტოქე. თავი თუ ვერ ამოიღო, შეიძლება დაიხსნას კიდევაც, ამოიღო. მაგრამ აი ასკარად დაღლილია იმ ხელა ენერგია ჩადო ეხლა იმ ფეხიდან პარტეს ჩაყვანაზე რომ აი აღარ აქვს ფიზიკურად უკვე თითქოს აღარ აქვს ზალა ვერ ახერხებს დარტყმის მიყენებას ლევან ჩოხელი კარგად იცავს თავს მინდა თქვა რომ კარგად ეფექტურად არ აგერისო დარტყმა იმიტომ ამობ რომ ჩოხელის დარტყმები უკვე გამოიკვეთა ამ შემთხვევაში მის მის მოწინააღმდეგეს და ქულებს აგურებს თამაშს ნათალია ფუჩიშვილი ამ შემთხვევაში უკეთეს პოზიციაშია და აკონტროლებს მოწინააღმდეგეს, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში ბევრს აღნიშნავს. უპირატესობაში იყო ის მოწინააღმდეგეც, თან კარგ უპირატესობაში იყო და ბევრი დარტყმაც მიაყენა. სამი წუთია უკვე გასული ორთაბრძოლის დაწყებიდან და აგერ რეფერი მოუწოდებს მათ აქტიური ბრძოლისათვის, თორა და ალბათ წამოაყენებს ახლა სამოდაუნდოდ. აგერ მიახ. დრო აუგერდი, გუმში გააგზელო ბრძოლა. ისე გომიდან იწყება ორთაბრძოლა და ნახოთ. ჯერჯერობით ვერ ვიტყვით, იუნი მოიგებს რაუნდს. ჯერჯერობით ვერ ვიტყვით, ლევანი ისე ეცდება რომ დაწმები მიაყენოს და მიაყენა კიდევაც, ისე ცდილობს გადაიყვანოს პარტერში. ფიზიკურად მოკლადებული არის რაუნდ ხუციშვილი და მაგრამ ლევანი მაინც კარგად იცავს თავს. არაძლევს მოწინააღმდეგეს საშუალებას რომ ბოლომდე განახორციელოს თავისი ილეთი. შეულები ისე ისერი დაუჭირა. აი ბოლოტოტი დაიწყო მე მგონი თქვა გენდირა რომ თუ ცოტა ძალაც დაატანა ეხლა ჩოხელმა შეიძლება დაახშოს კიდევაც მოწინააღმდეგე. უჭირს ძალიან უჭირს დათოს ისე და დარტყმები გატარებული ქონდა. მაგრამ მომძრა. დაიზრინა თავი და მოახერხა თავი. სადღაც 40 წამამდე შეება ალბათ დაახლოებით რაუნდის დამთავრებამდე. ჩვენი აზრით მოიგო ჩოხელმა ბატონო მე. აი ახლა შემიძლია თქვა რომ თანაბარი ბრძოლა მიმდინარეობს. პოზიციური გარდამავალი უპირატესობაა, მაგრამ მხოლოდ ტეიქდაუნი ეგრეთ წოდებული პარტიის შეყვანა ამ შემთხვევაში არაფერს არ ნიშნავს, თუ იქ აქტიური პოზიცია არ მოიპოვე და დარტყმები არ გააგრძელე, ისე რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ რაუნდი შოხელის მხარეს არის.
კარგად დაიწყოთ, მაგრამ ისევ ფეხებს აძლევს, ისევ აძლევს ფეხებს და ისევ კისერს იჭერს და ისევ კისერს იჭერს ჩოხელი. ნახოთ, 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 ისევ, ისევ იგივე პოზიცია, ისევ აღმოჩნდა. ისევ ამოძრა და წარმატებით დაამთავრა. მაინც ისევ პარტალია პარტესი გამაყავდა ჩოხელს, ჩოხელი ხუთშიც, მაგრამ ვეღარ აკონტროლებდა მას, ვერ აყენებდა დარტყმებს. Faktiurat, čeň sa vazmiť raundy, čo chenec kváre sa. Čo chen ma mojde. Čo chen ma mojde. Má to ten raundy, ale ten kváre sa, čo... Ahaľa, čo bada, ahaľa, čo bada. Kalabar bolashi chokhelishi dratsoba gamoiqeta namdilat. Oigo pirveli da beli dartsma miaqena da es dartsmis tavitavat upe kulebshi aisakheba da parteshi gadaqvana arnishnas imas rom zolas kidets mozinaavo. Tu ar gaagzela aktivuri mozraoba da ar miaqena dartsmebi an garda daiqona sva upiratas imashi an kinel an machshobela ilets. Rats samtsokhara khuchish mula ver shezlo da chokhelma ki da beli dartsmis kharze upiratasoba moiqo. Ai amzadeben mebzuls ეხლა რეგულარულად ხდება რომ ხდება რომ სკოჩი არ იყოს შეიძლება თავიდანვე კარგად დაფიქსირებული და იმ ზათაო მაგრამ საფრთხე ზადარიანი მე ჩოხელი ზათაო ხანში რეფერი მისცემს ნიშანს დაიწყო რაუნდი დაიწყო მეორე რაუნდი ალბათ ისევ ხუთ შვილი ეცემა ისევ ეცემა დიახ პარტიის ჩაყვანას და ამას ცდილობს კიდევაც მაგრამ ისევ კისერი დაუჭირა, ისევ კისერი დაუჭირა ჩოხელმა და ძალიან კარგად დაუჭირა. ნახოთ თუ არ ამოიღო ისევ თავი ხუთშვილმა, მაგრამ ხუთშვილი ფიზიკურად კარგად არის მომზადებული და დიახ ისევ ამოიღო თავი. შეძლო განთავისუფლება ისრის. თუ არ იცოდა ეხლა ისევ რომ დაწყნენ მიაყენოს, ნამდვილად ისევ გონში გაგრძელდება ბრძოლა. ჯეჯერობით ერახებს აგერ რეფერი მიხრა რომ აუცილებლად უნდა გაამძლეროს, აგერ ეშინია როგორც ჩანს, თავს მალავს ეკურის მოწინააღმდეგეს, ეხლა უნდა ააყენოს წესით რეფერი, ნახოთ რა სიზავს. ააყენა. ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება, როგორც გითხარით, იმიტომ რომ ვერ ინარჩუნებს აქტიურ პოზიციას ხუთშვილი, ეს აღნიშნავს ამ შემთხვევაში უპირატესობა მხოლოდ ის პარტიის ჩაყვანაა, თუნდაც დანარჩენი ვერ მშვენივრა. და ისევ დაწყვეტილებს, ისევ მიიღო დაწყვეტილი ხუთშვილმა, კიდევ მიიღო, კიდევ მიიღო, კიდევ ნამდვილად კარგად მუშაობს ამ შემთხვევაში ფეხები, ბევრი დარტყმა მიაყენა და ისო ფეხი აუღო ხუთშვილმა. მაგრამ ნამდვილად უჭირს ხუთშვილს. ბევრი დარტყმა აქვს გატარებული, რაც დავისთავად მოქმედებს ერზონის ფიზიკურ და სულიერ მდგომარეობაზე ამ შემთხვევაში. ნახოთ როგორ გაგრძელდება ორთაბრძოლა. ნახოთ რა სწორად შეხედული ხედავ აქედან ხელი გოლმონი ხელს უჭერს კინეულილეთს გაკეთება უნდა დიახ კინეულილეთს გაკეთება უნდა ცდილობს რომ ჩაახვიოს ფეხი და გადმოიტანოს ხელი თუ შეძლო ახლა ხელი გააშრებინოს შეიძლება უკვე კარ პოზიციაში აღმოჩნდეს ჩოხელი ნახოთ შეძლებს თუ არა ამ შემთხვევაში დიახ ამოძრა მოახერხა ამ ამოვიდა ჩოხელი მაგრამ ნამდვილად დაღლილია ჩოხელი აი მე მუშაობს ასკარად ისე რომ თავის უფლად იმუშაოს ვერ მუშაობს ნაკლებია დარტყმის სერია აი არა ეს არ უნდა გაეკეთებინა ჩოხელს ეთყობა შეიძლება ჩოხელსაც უკვე დაღლა ეთყობა უკვე დაღლა ეთყობა ნახოთ გამოჩნდება მე მგონი უკვე დრომში გააგრძელებს გაგრძელდება ბრძოლა არ აქტიურობენ ისევ არ აქტიურობენ სპორტსმენები და ისევ საჭიროა აუცილებლად ცოტა როგორც აღმოჩნდა ის ძალიან გამოცდილი სპორტსმენი თვითონ და ძალიან კარგი მსაჯი უკვე ბლედის ამ მსაჯობს ეს საერთაშორისო არენა უკვე მეორგან აქვს მას მსაჯი კარგი ძალიან კარგი დარტყმა იყინა ახლა ჩოხელმა ძალიან კარგი დარტყმა იყინა მაგრამ ისევ და ისევ აი ეს რომ შეძლოს რომ ჩოხელმა გააკონტროლოს ფეხში არ შეუშვას მოწინააღმდე უკვე ძალიან კარგი ბრძოლი გამოვა მისგან ძალიან დიდი შანსი აქვს მას აქტიური სპორტსმენი ამ შემთხვევაში აქტიურ ბრძოლაში ებნევა როგორც ხელით ისე ფეხით ეს არის სიმაღლეც აქვს აქ უპირატესობა ამის რომ იმუშაოს როგორც ხელით ისე ფეხით მაგრამ სჭირდება უცნობად ჭიდაობის ნახვეწა რომ აი ესე ადვილად არ შეუშვას მოწინააღმდე ფეხში და არ ქონდეს იმის საშროება რომ აკეში გადაიღოს მოწინააღმდეგე. ბატონო მერე მოიგო რა ჩოხელმა მეორე რაუნდი ესე თქვა. ჯერჯერობით ისე უგრძელდება ბრძოლა, ნახოთ ჯერ დრო არის. ერთი წუთი დაახლოებით წუთზე მეტია კიდე დარჩენილი და ისევ და ისევ დარტყმებზე, აი როგორ თქვა,
შეიძლება უფრო ეს ჩავწოლოთ მეორე რაუნდი ხრის ან აი ხო უკვე უპირატესობაში გადადის ნელა ჯოხელი თუ ესე ჯოხელი კი არა ხუციშვილი თუ ესე გავრცელდა და გადაიყვანა პარტიაში ყოველ გადაყვანილი პარტიული უპირატესობა ხუციშვილისთვის ქულა თავისთავად მოპოვებული რაც დიდხანს გააჩერებს კიდევ უფრო მეტი უპირატესობა და მეტი ქულა და ამ აქედან გამომდინარე აი ხო თან აქტიურობს უკვე როგორც ჩანს ჯოხელსაც გაუჭირდა იღლება ჯოხელიც ნამდვილად იღლება ჯოხელიც მაგრამ არც ხუციშვილი აქ არ დრომარებას ისეთ როგორც ხედავ ასე რომ მე თავისუფლად შემიძლია აწეთქვა რომ ალბათ თუ ეს რაუნდი ესე დამთავრდა მესამე რაუნდი გადაწყვეტს ყველაფერს ორი ეს ეთქვა ნამდვილად დათმა ეცადა მაგრამ არ გამოვიდა და ისე ტეიკდაუნი და რაუნდი შემთხვევაში ეს ფსიქოლოგიური მომენტი არ ნებდება მას მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე კარგი ძლიერი დარტყმა გაატარა. როგორც ფეხით, ისე ხელით. და გადაწყვეტა ყველაფერი ამ რაუნდში თუ შეატყო ხუციშვილი მაროს ხელს უჭირს, შეიძლება თვითონ გადავიდეს აქტიურ შეტევებზე, პირველ ნომრად დაიწყოს მუშაობა და შეიძლება ეს შოხელისთვის სულად დამთავრდეს. ამიტომ შოხელმა არ უნდა დაუთმოს ცენტრი, პირიქით თვითონ უნდა იმუშაოს, აგერი თვითონ გაიგონა წამოიწია წინ და ეცადა რომ აგერ დაარტყა კიდევაც, სწორად იმოქმედა ამ შემთხვევაში, კარგი იყო, აიცილა. უნდა დაიტოვოს ცენტრი, როგორც ერთმა ისე მეორე მოწინააღმდეგე, რათა რაუნდის წამყვანა შეძლონ ფამიანც საკეთებდა. და ისე ფეხში ჩასვლა და ფეიკდაუნი. სპილოც მასობელა ილეთს, თუ პისერი კარგად თავოს შეიძლება რა აკეთოს კიდევაც და გამოვიდეს მასობელა ილეთი, ნახოთ. ჯერჯერობით არ ჩანს რა ხდება აქედან. გეყოფა ძალი, მენგონი დააცოს კიდევაც. რატომაც ესე მგონია რომ გეყოფა ძალა. მენგონი დააცოს. ნახოთ გამოჩნდება ცოტა ხანში. და გამოდა. როგორც გითხარით, მოიპოვა ხუციშვილმა ის ფიზიკური და ფსიქოლოგიური უპირატესობა. ჩოხელი ამ შემთხვევაში არ გამოდგა იმ დონეზე, რომ ბოლომდე გაეტანა თავისი უპირატესობა, რომელიც იმ დარტყმის საჯექონა მოპოვებული. აი, დამთავრდა დავით ხუციშვილის გამარჯვებით. ხუციშვილის გამარჯვებით. ადამიანი დასტუმრდა ბრძოლა მეულოც ოთამდილი. და ასრულდა ნამდვილი ქართული ბრძოლა. მოდი ერთი კარგი დაში აპოდისმენტები აი ამ ბიჭებს. ოჩა ბიჭებო. აგერ მეგობრები, მეგობრები, ისინი მეგობრულად არის ერთმანეთის. ხუციშვილი. ქართველი სპორტსმენები და აი როგორ მეგობრულად ემშვიდობებიან ერთმანეთს. გამარჯვებულს დააჯილდოვებს. ასოციაციამ გლების გამგეობის წევრი ირაკლი აბულაძე. და მოიპოვა გამარჯვება მორიგი და ჩაიწერა კიდევ ერთი გამარჯვება თავის არქივს რეა და მესამე უბრალოდ ასე რომ გადავიდა უფრო უპირატესობაში სამი მოგება ერთი წაგება უკვე მას და წარმატება უსურია.